PMG. დღეს საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ დიპლომატიურ კორპუს ბიზნეს ასოციაციებსა და დონორ ორგანიზაციებს ის მასშტაბური პროექტები წარუდგინა, რომლის განხორციელებაც უახლოეს მომავალში იგეგმება. რომელ პროექტებზე გაამახვილა ყურადღება საავტომობილო გზების დეპარტამენტმა, ამის შესახებ მე დეტალს ანუკა ჯოხაძე მოგვაწვდის. ანუკას აღვამშვიდობს. ბექა, ერთ-ერთი ასეთი მსხვილი მასშტაბური პროექტი რიკოთის საუღელტეხილო მონაკვეთია, რომლის საშუალებითაც თბილისიდან სარფამდე გადაადგილების დრო 4-დან 4 საათ ნახევრამდე შემცირდება. რიკოთის საუღელტეხილო მონაკვეთის სამშენებლო სამუშაოების დასრულების შემდეგ გაიზრდება გადაადგილების სიჩქარე 80-დან 100%-ამდე. რიკოთის პროექტის განხორციელება 2018-21 წლებში იგეგმება. პროექტირების პროცესი ამ დროისთვის უკვე დასრულებულია. შესაბამისად, ამ ეტაპზე მოლაპარაკებების ბოლო ეტაპი მიმდინარეობს. მოლაპარაკებების დასრულების შემდეგ ინიში ტენდერის გამოცხადდება. ინფორმაცია დიპლომატიურ კორპუსს, ასევე დონორ ორგანიზაციებს და სხვა საერთაშორისო წარმომადგენლებს, ასევე მსხვილ სამშენებლო კომპანიებს იმ დაგეგმილ ტენდერებთან დაკავშირებით, რომელიც სულ მალე ივნისის თვეში გამოცხადდება, რომელიც შეეხება აღმოსავლეთ-დასავლეთი კორიდორის, მაგისტრალური კორიდორის რიკოთის მონაკვეთს, სადაც გათვალისწინებულია 52 კილომეტრი გზის მშენებლობა. და საბოლოო ჯამში მივახცევთ იმას, რომ შემცირდება კორიდორის მთლიანი სიგრძე, შემცირდება გადაადგილების დრო ამ შემთხვევაში და თუ დღეს 7-8 საათია საჯირო წითელი ხიდიდან სარფამდე მონაკვეთის დასაფარად, იგი 4-4.5 საათამდე შემცირდება. რიკოთის საუღელტეხილო მონაკვეთის გარდა ქვეშეთი კობის 7 კილომეტრიანი მონაკვეთის დასრულება 2022 წელს იგეგმება. როგორც ირაკლი ქარსელაძე ამბობს, ქვეშეთი კობის მონაკვეთზე ტენდერი უკვე გამოცხადებულია. წლის ბოლომდე კი გამარჯვებული კომპანიაც გამოვლინდება. პროექტის განხორციელება კი იანვრიდან დაიწყება. ვენ წარმოვადგენთ უკვე დღეს შემდგომი სატენდერო პროცედურების ჩასატარებლად ქვეშეთი კობის მონაკვეთს, რომელიც მოიცავს 9 კილომეტრიანი გვირაბისა და მისასვლელი გზის მშენებლობას. აღნიშნული 2 ლოტად არის დაყოფილი თავისი სპეციფიკიდან გამომდინარე. აღნიშნული 6 ლოტი დაგეგმილია, რომ განხორციელდეს 2018-დან 2021 წელს. ცოტა უფრო მეტი დრო, 22 წლამდე გაგრძელდება 9 კილომეტრიანი გვირაბის მშენებლობა ქვეშეთი კობზე. საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარემ უახლოეს ერთ კვირაში ქობულეთის შემოვლითი გზის გახსნას დაანონსა. მისი თქმით, აღნიშნული პროექტი ამ სეზონზე ხელს შეუწყობს როგორც ადგილობრივი, ისე უცხოელი ვიზიტორების გადაადგილებას. როგორც ქარსელაძე აცხადებს, ქობულეთის შემოვლითი გზა მნიშვნელოვნად განტურთავს სატრანზიტო მიმოსვლას და ტურიზმის განვითარებას ხელს შეუწყობს. მოკლედ, დაველოდოთ ახალი მსხვილი მასშტაბური პროექტების დაწყებას. მადლობა ანუკა ჯოხაძეს, განაგზობთ გადაცემას.